ევროპის სახელმწიფოთა თავდაცვის მინისტრებთან, ნატოს წარმომადგენლებთან, ექსპერტებთან, სტუდენტებთან და ქართულ ემიგრაციასთან გამართავ შეხვედრებს ნესტან კირთაძე ბრიუსელში ვიზიტისას. ქართულ ოსური მოძრაობის პრეზიდენტი და საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი ბრიუსელში ევროპის თავდაცვისა და უსაფრთხოების ყოველწლიურ საერთაშორისო კონფერენციაზე მიიწვიეს, რომელშიც უმაღლესი პოლიტიკური და სამხედრო ლიდერები მონაწილეობენ. ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია ის ფაქტი, რომ დღეს უკვე ჩრდილოატლანტიკური საბჭოს დელეგაცია ჩამოდის საქართველოში. რაც შეეხება ბრიუსელის შეხვედრას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, რომელსაც თავმჯდომარეობს ნატოს ყოფილი გენერალური მდივანი იაფ დე ჰოფსხეფერი. მე მექნება შესაძლებლობა მათთან შეხვედრებისა და საქართველოში დღის მიმდინარე ძალიან მნიშვნელოვან და ვფიქრობ მტკივნეულ პოლიტიკურ პროცესებზე საუბრის გამართვისა.